მოგესალმებით დადგა სამშაბათი საღამოს 7:30-ზე დღეს, იმიტომ რომ ისეთი მოვლენები ვითარდება, რომ ერთსაით ადრე ვიწყებს დღეს და მინდა რომ რაღაცნაირად ყველამ გულად ვიღოთ ის ყველაფერი, რაც ჩვენს თავს ხდება. ოღონდ ყველაზე მთავარი რა არის, რომ რა არის მნიშვნელოვანი ადამიანის წარმატებისათვის, ადამიანის ცხოვრებაში და რა უნდა დავისახოთ მიზნად და რა გველოდება წინ. ჩვენთან სტუმრად არის მამა დავით ლონდარიძე, გახლავთ ადამიანი, რომელიც დავით ძალიან გვახარებს მისი სტუმრობით. აუცილებლად მოვიკითხა მამა, ყველა ღირსეულ ჯარისკაცს და ყველა ჯარისკაცი ღირსეულია, უცხოეთში მყოფ ქართველებს და პატიმრებს და დიდი მადლობა მამაო, რომ ხართ და მადლობა ჩვენ ეკლესიას, რომ ესეთი კაპელანი ყავს, ესეთი ადამიანი ჯარს მოულინა და მადლობა, რომ საერთოდ გაჩნდით, იმიტომ რომ ძალიან დიდ პატივს გცემთ მამაო. უღრმესი მადლობა. რა შეიძლება მამაო, რომ ითქო, ვიცი რომ ქება გეუხეხულებო და მაგითო გადავდივარ. აი ამ კითხვაზე მამაო, რა შეიძლება ითქვას მამაო ადამიანისათვის, რა არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან ადამიანის დრო რაღაცნაირად იპარება უმნიშვნელო რაღაცეებში მამაო და თუ შეიძლება ასე უნდა გამახვიდეს ყურადღება. მიესალმები თქვენ ტელემაყურებლებს, თქვენ რადიო მსმენელებს. მშვიდობიან საღამოს, გამარჯვებულ საღამოს ულოცავ, იმიტომ რომ დღეს მთელი საქართველო ამით სუნთქავ, შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ ეს ყველაფერი წარმავალია, მეორადია, მესამედია და ეს მთავარი რჩება ადამიან როგორც ამ აი მე ესე ვთქვი კოსმიურ სისტემაში, უფლის კოსმიურ სისტემაში რაც წესრიგს ნიშნავს, აი ცენტრალურ ფიგურად შეიძლება ესე ითქვას, იმიტომ რომ ყველაფერი რაც კი უფალმა აი ამ მის შემოქმედებით პროცესში შეძლო გაკეთდა და იქნა ადამიანის სამსახურში, საბოლოო ჯამში მიიტანა და ამის ცელცხლიც კი მიიტანა ადამიანის სამსახურში და ესეც არის, რომ ადამიანი არის ფასეულობების უმაღლესი ღირებულება, რადგან რატო იცით არა ესე რომ არ გაგვექცეს და ეს თემა და რაღაც ისე სხვა გავგებრებს არ გადავიდეთ, იმიტომ რომ ადამიანი არის ხატება და მსგავსება ღვთისა. თუ ადამიანი თავის თავში ამას ცდილობს, რომ შეინარჩუნოს, ატაროს, მაშინ რა თქმა უნდა ადამიანი ნამდვილად არის ესე და ამ ვითარდება ადამიანი და ის ხდება კიდევ რაც, შეიძლება ითქვას სამყაროს, აი უფრის მარჯვენა ხდება, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ მას ჩააბარ უფრო მთელი სამყარო მოქმედებისათვის და როცა მას შეცდომის შედეგად მივიღეთ ეს დღეს გვაქვს რღევ დარღული სულიერ სამყარო, ირღვევა კიდე მოსწრაფები, როგორც მამები ამას ამბობენ და ეს ყველაფერი უკვე დღეს უკვე ჩვენ ხელშია. ახლა ჩვენ ხელშია, მე გულისხმობ იმ მართლმადიდებელ სამყაროს, ქრისტიან სამყაროს, რომელიც აი ამ ღრია ცივილიზაციურ ამ ტალღებში მიკვლევს გზას, როგორც ერთი ანკარა, თავანკარა, სუფთა წყაროს წყალი და რომელიც ატარებს თავის თავში გადარჩენის შანსს. ადამიანი ამ ყველაფრის ცენტრში დგას. ადამიანი როგორც ღვთისმორწმუნე, ადამიანი რომელიც გავსება და ხატება ღვთისა და ჩვენ აი დღეს ხალ ჩვენ კიდე კვლავ 50-იანში ვარ, ჯერ სუფერმობისკენ მივდივარ და აი ამ პროცესში ჩართული ადამიანი ამაზე უნდა ფიქრობდეს და თქვენ ადამიანი ფიქრობდეს ამაზე, მოიაზრებდეს რომ რა არის ჩემი არსი და მიზანი ცხოვრებისა და უშა საით მივდივარ მე, როგორ ვითარდება ცივილიზაციის სამყარო, რა ურთიერთობა შევდივა მე მასთან და ხანდახან აი ეს მესე ვიტყვი ალბათ ფრანგულ განმანათლებელთა ჭყალებში დაუშვათ მასონური იდეა, რომ ყველაფერი იდეა, თავარი იდეა და საშუალებები რომელიც უნდა გამოიყენა დაუშვათ ეს ნელა მიუხედავად აი ეს ლაპარაკისა დემოკრატიულობისა, თავისუფლების, ადამიანის ფასეულობისა და მისი ღირებულებებისა, ადამიანი ყველა შემთხვევაში ამ სისტემაში ჩება გვერდზე. აბსოლუტურად ცენტრში შემოდის სხვა მიზნები, სხვა დანიშნულებები, რომელიც მის ზერეულ, ასე ფასეულობას, როგორც ადამიანს ღვთის ხატება და მსგავსებას, აბსოლუტურად საწინააღმდეგო მოქმედებაში ითრევს და დღეს აი გულისკივით უყურებ ჩვენ ყველაფერს ამას, როგორც ჩვენ თვალწინ აი უკიდურესად დაიძაბა ეს სიტუაცია და ეს ძალები, რომელიც ძალიან მკვეთრად და ხმამაღლა, ნუ მთელი საშუალებებით მათ არსენალში ყოფობისა და დიდი არსენალია, რა თქმა უნდა, და უპირისპირდებიან ამ იდეას. მე არ ვიცი ვიღაცას ადამიანს მიას მე შენ ან ქვეყანას არა უპირისპირდებიან იდეას და ეს იდეას ამ იდეის მატარებლები ვართ ჩვენ, რომელიც უფალმა მოგცა და ჩვენ ამ იდეისკენ მივდივართ, ამიტომაც გვიპირისპირდება სამყარო. უფალი ამბობს ძალიან კარგად, რომ თუ თქვენ შეგიძლოთ გასულ უპირისპირდებათ მე შემომიძულა, მე შემომიძულა სამყარო და ეს არ შეიძლება ქრისტიანი ამ სამყაროში ბედნიერად ცხოვრობდეს, იყოს ბედნიერი, იმიტომ რომ მისი არსი, მისი აქაური განვითარებისა, სულიერი განვითარებისა უკავშირდება მკვეთრ
ბრძოლას და ეს ბრძოლა კიდევ უფრო გამძაფრდა და გართულდა სიმართლეგით ასე გითხრათ. ამიტომ მე მომხრევ ახლა იმის რომ თუ ეშმაკი ართულებს და ნამდვილად ართულებს ცხოვრებას, ართულებს რა ყველაფერს ტექნიკურ საშუალებებს, ჩვენ უნდა მაქსიმალურად გავამარტიოთ და უნდა დავიყვანოთ იმ ფორმულირებამდე, რასაც უფალი გვეუბნება თავის სახარებაში და ამოვიცნოთ, რომ აი ეს ყველაფერი მეორადია. ეს ტექნიკური საშუალებები, ფული, ძალაუფლების ყველაფერი მეორადია. ეს არის ეშმაკის ჩახლართულობა. Да, ჩვენ მომავთ რომ ჩვენ უნდა დავრჩეთ ადამიანები როგორც ეკლესიის ცოცხალი წევრი, ჩვენით ამ ეკლესიაში გვაქვს ეკლესია, რომელიც ახლა ჩვენ დღესასწაულს, ვიდღესასწაულს უფრობანობა იქნება მალე და ჩვენ ყველაფერი აიცით, აი პეტრე პალემოციკულს აქვს, იხსენებს იმ პროცესს, თუმცა მიდის იერუსალიმში, თავის მოციკულებს შეხვდეს, აი ახლა იკითხებოდა ეს ახლა ისა სამოციკულო, იქ ფიქრობს რომ როგორ გარდაქმნა უფალმა მის შინაგანი ბუნება, როგორ კაცის კლუბიდან სავლე როგორ გადაიქცა ყავლეთ, რამდენიმე მისა უფალმა ცოცხალი მისა, რო და ბოლო და მიდის უნდა იქ ჩაერთოს ამ პროცესში, დღესასწაულია მესამე წელია, მეოთხე წელია სულთნოფონობიდან გასული და ამ ყველაფერზე ფიქრობს პავლე მოციქულო, თუ რამხელა დიდებით გაიღო ფალმა მისთვის, რამხელა სიმაღლეზე აწია, რომ ახვილი მისა მესიისა, როგორც ადამიანს კიდევ უკვდავება მისა და ნათლობის საოცარი ნათლისღება, მირონცხება, ეს ყველაფერი ღვთისაჩუქარია ჩვენი მარადული ცხოვრების და ჩვენ ბრუნდებით აი ნენელა აი ამ ცხოვრებიდან მივდივართ მარადულ ცხოვრებაში. ჩვენი გამოდევნის ქვეყანა, ხანდახან ესე წარმოაჩენს ხომ ეს კაცობრიობა, ეს ლიბერალური სამყარო, აქ შევქმნათ, მოდით აქ შევქმნათ ეს იდეალური სამყარო, აქ გავაკეთოთ ყველაფერი თავისუფლება, თანასწორობა, ძმობა, ერთობა, ეს და ამ ლოზუნგებით იმდენ რევოლუცია მოხდა სამყაროში, რომ ალბათ მილიონობით ადამიანი იანი აი შეეწირა მედიას აბსოლუტურად უსაგნო და არაბის მომტანს დიდ ტყუილს და დღესაც ეს გრძელდება. დღეს ახალი არაფერი არ არის, კარგად გადამუშავებული შეიძლება ითქვას ეს იგივე ლექსიკა, გადამუშავებული კარგად სხვა ფორმით აწყობილი შეათებაზება. რა ვიცი, ყველა მთელ სოფლიოს, მათ შორის ჩვენთან ქვეყანაში შემოვიდა გარკვეული ნაწილი ჩვენი მოსახლეობისა, მათ შორის ახალგაზრდობა, რომ გული ტკივილი მინდა ვთქვა, რაღაც ამ წამოეგო ამ ანკესზე და არასწორად ხედავს მოვლენას. იმიტომ რომ დაუფიქრებლად გამოყენებულია მათი შინაგანი მაღალი სამართლიანობის ხარისხი, აღარ მაღალ თავისუფლების ხარისხი და ამაზე გზონებზე თამაშობენ ზუსტად და როცა არ ყოფნის სიბძნე, როცა არ ახალ კავშირი ფესვებთან ღრმად და შენ ავტორიტეტებს არ ცნობ, მაშინ იკარგები ამ სამყაროში. დღეს ერთი ბუთი სათამაშო ხარ, ხვალ მეორე ბუთი სათამაშო ხარ და ვიღაცა გათამაშებს. ეს აი ეს ყველაფერი უნდა დაალაგდეს და მე მგონი ეს არა თავისუფლების ყველაფერი ეკლესიაში ლაგდება. სხვაგან ამ მარადულ ცვალებად სამყაროში არ არსებობს უძრავი წერტილი, სადაც შეიძლება შენ ყველაფერი ეს გადაინახო რეალურად და სწორად. ეკლესია არის ერთადერთი, რომელშიც შეიძლება შენ განვითარდეს სულიერა, სწორი გზა იპოვო და დარჩი ადამიანად ამავე დროს მოკვდავად ხორცი და ნაკლები ნაკლებ შეცნობა დაუშვა. რა თქმა უნდა, ნაკლებში და ეკლესია რაღაცნაირად იმისა ჯავშანივით არის შე. ეს არის სიბზნე, ეკლესიას აქვს სიბზნე, რომელიც მარადულ ცვალებელია, მოტანილი აქვს ფისმიერ და ადამიანს ანუ წყარუნდა იკვებება ის შეცდომისგან ნავი დარღვეული არა, დაცული არავინ არ არის, არც სოდვისგან არის და ვნებისგან დაცული არავინ, ეს ყვილი იქნება, მაგრამ რომ აი ამ ბილიგზებით გეს სწორეზე, ამ ბილიგზები შეიძლება დავეცეთ, შეგვეშალოს რაღაც, მაგრამ მიმართულება სწორი იყოს და ეს არის ეკლესია ჩვენი, დიდება უფალს. ია, მამო, თუ შეიძლება ხა ყველა ადამიანს აქვს მისი გოლგოთა. ყველა ვართ ქრისტიანები, ყველა ვართ რაღაცნაირად სუბძოლაში ვართ რა. რაღაცნაირად ყველას ხა, აი ხა რო დაუკვირდი ხო სახარებისეულად რო შეხედო, ყველას თავის გოლგოთა აქვს, ყველას თავის ავაზაკი ყავს, ყველას თავის მაღიარებელი ყავს, როგორც ერთი ავაზაკი მაღიარა და მეორე უარ მყოფელი წყავს ყველას თავისი, ხო? თუ შეიძლება მამაო, აი ამ ადამიანებმა რა ქნან, ესე რო იღლებიან მამაო, ხო? აი დაიღალენ, ხო? რაღაცნაირად ხალხი და ყველას ყავს თან ყველაზე ცუდი რა არის, აი ამ დაღლილს, ამ გაუბედურებულს და რაღაცნაირად ძალა გამოცილ ადამიანს ირგული მართლა იმ მთელი ყველა ადამიანებისაგან 3 და 4 შექჩება როგორც მაცხოვარ ჯვარცმისას რა. ეს ჩვენი ცხოვრება ხო მაინც გოლგოთა ხა. ვიღაცა შეიძლება ჩანდეს ძალიან ლამაზად ცხოვრობს, ძალიან კარგად, მაგრამ მაინც ჯვარცმულია, მაინც ტკივილით არის, ყველანაირად პრობლემის ქვეშ არის, ხო? თუ ვერ გძნობს არის, თუ გძნობს ხომ ითუმეტეს, ხო? ასე თუ შეიძლება რომ აი ეს ცხოვრება ისე როგორ წაიყვანოს მამაო, რომ ბოლოს რაღაცა სადარდებლა და იმათ არ გაუშვეს, იმიტომ რომ ყველა ირგული მყოფები ცდილობენ რომ შენ განანონ შენი ცხოვრება, შენი საქციელი და შენი ყოფა. ძალიან ბევრი არის ამ ზეწოლის ქვეშ, მამო. როგორც ბოროტისაგან, ისევე აი ბოროტისაგან გამოყენებული ხალხით. ყოფიერება სხვანაირი ვერ იქნება.
ჩვენ გამოდიმის ქვეყანაში ცხოვრობდნენ და თქვი ეს არის ჩვენი მონობის ქვეყანა, აქ ხდება ეს საოცარი მოვლენები, რაც დაცემული ბუნებას ახასიათებს, ეს არის ჩვენი აკვანი, სადაც უნდა გავიზარდოთ. კარგად მომეცი შენ ახლა თვითონ სქემა, თვითონ მოდელი მოგცა უფალმა იმის, რომ როგორი იქნება ცხოვრება. ერთი გიღალატებს, გაყიდის, მეორე სამჯერ უარყოფს, შენს გულში აღარავი დაგჭება, აი მარტო დარჩები. ყველა დიდი ტკივილი წამებისა მაცხოვრისა იყო, რომელიც ელიო ელიო ლამა საბაქტანი, უფალ რა ისათვის დამიტევებ მე. ანუ ადამიანი რჩება საბოლოოდ მარტო, ეს იყო საშინელი კივილი კაცობრიობისა, რომ კაცობრიობის სახელი თქვა მაცხოვარმა, რომ მიტოვებულია კაცობრიობა, იმით თვითონ ჩაიდო ადამიანმა თავი ამ მდგომარეობაში. ჩვენს აი როგორ მივიღოთ ეს მოცემულობა, რასაც შეხვდით ჩვენ ბაბო? ძალიან ტრაგიკულია, ძალიან მძიმეა, ძალიან დამღლელია. თან ვერ გაიქცევის. ხო, ვერ გაიქცევი და ამიტომ მივიღოთ ის როგორიც არის, მოდი ისე ვთქვა. იმიტომ რომ ეს მოდელი, ეს ფორმულირება თვითონ უფალმა გაიარა. თვითონ უფალმა გვიჩვენა, რომ ეს მე ვარ გზა, მე ვარ ჭეშმარიტება და აქეთ ამ სხვას ნუ ეძებთ. იმიტომ არ იქნება სხვანაირად. თუ შენ ქრისტეს შემგზაზე წამოხვალ, იქ იქნება აუცილებლად ღალატი, იქნება აუცილებლად გაყიდვა, იქნება აუცილებლად მარტო დარჩენა თქვენი და გოლგოთაც ეს არის, სწორედ ადიხა საბოლოო ჯამში. Да, მერე რა არის, ხა ვიღა არის გოლგოთაისთვის რა არის, მაგრამ პავლე მოციქულამსო, ჩემთვისო ცხოვრება ქრისტიაო, აღარ მე ცხოვლად ქრისტე. ეს საოცარი მოვლენა. ქრისტიან ამას გურშევ შეუშებს, ისეთი საოცარი სიმთმოტრიალდება, რომ უკვე აღარაფის არ გეშინია. შენ აღარ ღათოც ხარ შენში, მაგრამ ეს უნდა მიაღწიო ამას. ეს უნდა დიდი შრომით მოიპოვება, დიდი სიყვარულით, დიდი წმენით მოიპოვება ეს ყველაფერი ეს და მერე სიკვდილი შენაძენიაო. იმიტომ რომ სიკვდილი ჩემთვის ციხეა და ნაჭუჭი მომის მოქცეული ვარ და ეს მიშლის მესხე უფათან ურთიერთობაში. აი ეს მდგომარეობა და სიკვდილი როგორც კი დადგება ჟამის სიკვდილისა, შენ თავისუფალი ხარ და თუ შენი სული და განძი ზეცაში იყო, შენ თავისთავად ეკმედი ხარ. მანამდე კიდე როგორ ვიცხოვროთ, იცი ახლა ვიცხოვროთ აი მიღებული ის საშუალებები, რაც შეიძლება მოგცა. ვიყოთ ეკლესიის ცოცხალი წევრი. გეტკინება, ვიტიროთ ამას, არ არის მაინ გავკერდი და ქვასავით გული ქონდეს, ეს არ არის იქნება სწორი. იმიტომ რომ ეს ქვასავით გული შემდგომში იწევს ასე ციშინაგან დაგროვილ ენერგიის გარეთ განმოსვას ცდილობს და მერე შურიძიების თემები ხორციელდება, რაღაც განკითხვები არის. არა, მოვითმინოთ უპირველეს ყოვლისა, ეს ყველაფერი მოვი, როგორც ქრისტემ დაითმინა, ჩვენც მოვითმინოთ. შევლოდო, შევიყვარო, ვიყვარდეს, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც შენ ესე ჩადის ღალატი ექნება თუ როგორც უბრალოდ ჩაიდინეს ეს ყველაფერი. ეს მისი სისუსტის შედეგებია, მისი ცოდვიან ბუნების შედეგებია და არ შეიძლება რომ მისი ამატყოფების შედეგებია, როგორც ჩემში ეს ამატყოფობა სისუსტეები და არჩევანის. ხო, ხო, რა თქმა უნდა, ეს ამიტომ უნდა პატიება შევძლოთ. პატიების შემდეგ მოდის სიყვარული და ყველა სიყვარული ალბათ ძნელია, ყველა სიყვარული, მამა მე ამბობ, თანამედროვე სასწაული იქნება, როცა შენ მტერს შეიყვარებ. ძალიან ძნელია ეს, რა ჩვენს გარშემო ახლა ისეთი რაღაცები დატრიალდო, რომ ძნელია, მაგრამ უნდა გიყვარდეს. მაშინ ქრისტეს ხატება და მსგავსება უნდა გიყვარდეს. აი რადგან ის წანუხოცელია და გებრალებოდეს იმ ხოდრითი დახოდრითაც შეიძლება ადამიანმა ეკლესიის მაგინებელმა სამშობლოს მოღალატემ დაუშვათ, არ ვიცი კიდე უამრავი სხვა ცოდები ჩამოთვალოთ, რომელიც შეიძლება შემთხვეს ამ ადამიანს, როცა ეს ყველაფერი ფრიტინაში გაცხადებით გავა. რაღაცა შენ რო იყო ეს უფრო ადვილად აი ადვილად პატიო, ადვილად უგებ, ხო? აი შენი თავი რო დააყენო მის ადგილას, რიად ხდება ხოლმე ამაო, რომ ჩვენ ვერ ვაყენებთ ჩვენ თავს და გონია რომ ჩვენ იგივე არასოდეს არ მოგვია, ხო? ამ დროს პირიქით, აი შენ რო იცოდე რომ ის შენ ხარ, გათავისებული ხარ, ყველაზე ცუდად მომქცევი ადამიანიც კი შენთვის აძლეველი ვერ გახდება ვერასდროს, მამაო, ხო? ერთგან წავიკითხე. საშენ სამჯეროს ერთ-ერთი ესეთი ხატოვანი ფორმა ქონდა, მწერალი, სულიერ მწერალი და აი თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ როცა მიტევების თემაზე როცა არის ლაპარაკი, ხო? აი მიხვდეთ საშენ სამჯეროს უფალი დგას როგორც და ტახზე მორჭმინ და შენი გადარჩენა დამოკიდებულია ის გაპატიებს თუ არ გაპატიებს ის. ნახეთ როგორ აი შენ წარმოიდგინეთ და როგორ გმორდიში ხარ. აი იმდენად დიდი უნდა იყოს შენ უნდა აპატიო ჯერ და მე იმანო გაპატიოს. ხო? то ჩვენ ერთმანეთს უნდა პაპატიოთ. აი აუცილებლად უნდა პაპატიოთ, თუ გადარჩენა გვინდა, ჩვენ ერთმანეთს პატიებით გადარჩებით. უამრავი მე შეიძლება ცხოვრებაში და იქაცა პატიობს, ხო არა? აი უამრავი რაღაცა შეიძლება ხედავ და მე პატიობ. ეს ორი ერთმანეთ მივადი სამჯეროზე და ერთმანეთს ვაპატიებ და გადარჩები ჩვენ ყამისათვის. ის ეს დღევანდელი ეს ახალსა პრინციპულობა, სრულ პრინციპულობა, რაღაცა კატეგორიული ჯელობები, მტკიცებითი ფორმითა ძალიან არასწორია, იმიტომ რომ შედეგობრივად არ მოაქვს შედეგი და აშორებს ერთმანეთს, ქართველებს, ქრისტიანებს და ანაწერებს და უფალი ანაწერებს და ჩვენ უფალი გონება გაერთიანდით. გაერთიანება ხდება სიყვარულში.
ეკლესიაში სხვანაირი გაერთიანება ვერ მოხდება. დანარჩენი ყველაფერი დანაწევრებაა, უნდა პარტიები იქნება თუ სხვა რამე იქნება. ყველაფერი დანაწევრებაა და ასე შემდეგ. ამიტომ უნდა ვეცადოთ გავერთიანდეთ, გაერთიანების ყველაზე უფრო დიდი სივრცე ეს არის ეკლესია. და ნამდვილ და რეალურ სივრცე. დანარჩენი ყველაფერი ტყუილია. შეიძლება დღეს ჩამოგართონ ხელი პარტია, ხოლმე შეიძლება უსულთან აუამრავი მსული თქვა და გაგიფუჭონ. ამიტომ თუ ეკლესიაში კაცი პარტიებიდან ზგული სხვა ამნიშვნელობა აქვს და პრინციპების თემა, მაშინ ნიშნავს ესენ გაერთიანებული, არის შანსი გაერთიანებისა, ღვთის წინაშე გაერთიანებისა და ქვეყნის წინსვლისა. ორი განაწევრებული ვერ შეებდა ჩვენ ძალებონ გაერთიანდეს აუცილებლად, ისეთი დიდი გამოწვევებია ახლა. თან მამო, აი რო დაუკვირდეთ ეკლესიაში ყველანაირი უნდა ხართ, ყველა ცოდვით, არ აინტერესებს. პირიქით, რაც უფრო დამძიმებული ხარ, ხო და ტვირთ მძიმე და აი მოვედით ჩემგან ყოველი მაშვანლი და ტვირძიმენი და ესე აი ყველას ღებულობს და აბა ნებისმიერ იმაში მიდი, აბა გათხრილი რეპუტაციით ნებისმიერ სამსახურში ვინ მიგიღებს? აი მაგიტომ არის რომ ეკლესია, იმიტომ არის საჭირო რომ ეკლესია მაგიტომ გაგაერთიანებს, რომ ის არ გეკითხება რომ შენ იქ მეზობელს თუდად რომ მოიქეცი, მე არ მაინტერესებს, თავარია შენ თუ გძნობ ამ პასუხისგებლობას. აი ესა აქვს კარგი მამაო და რაღაცნაირად აი ფარისევლობის ყველაზე ნაკლები ის არის ეკლესიაში მამა. იმიტომ რომ ეკლესია ადამიანს აჩვენებს, წარმოაჩენს ადამიანს სახეს, ისე როგორც რეალობაში არის. და შენ თუ გინდა ახლა ახლა დახატო მოდელი და რომ ისე ფთები გავშესხმული და არაფერი დაგიშებ და იქ მარტო დადიან ცოდვილები არიან და იმიტომ დადიან რომ იქ უნდა იყვნენ და მე უნდა არ მინდა ესეთებს გამიგია, რეალურად გამიგია. იქო ჩემ მეზობელი დადის ისე ცუდია, იმანი არ უსვა, მე იქ აი ეს დამოკიდებულება. ეს აბსოლუტ აცნენილია სწორ ბუნებას ადამიანისას და ეკლესია სწორად გაჩვენებს. იმიტომ ფია ჭეშმარიტი ეკლესია. ჭეშმარიტი მოდელს გაჩვენებს ცხოვრებისას, სიცოცხლისას, კოსმოსისას და შენ თავსაც გაჩვენებს უპირველეს ყოვლისა და გეუბნება რომ აქ უნდა იყოს შენ. შენ თუ გინდა განიკურნო სიცხალი კონდეს მარადიულად, აქ უნდა იყოს, სხვაგან არ არის სიცხალი. ხა რაც შეეხება, იცით ადამიანი ხა. ადამიანის რესურსი, აი ფსიქოლოგიური რესურსი არსებობს, ემოციური რესურსი არსებობს. ხან ახლა დადებითი ემოციაც ხო ხლის ძალიან. ხო და ამიტომ არის ხოლმე ცვალებადობა ემოციებისა და საჭირო ეს ემოციების ცვალება, უფრო მეტად შექმნა ადამიანი ემოციური არსება და იღლებ ადამიანი და ამერე თქვენ წეღან დაიცათ კარგად გიორგი მოდი ჩემ და ყოველი მაშვილი მე განგიცვენოთ და აღი უღერი ჩემი თქვენს და ისწავე ჩემგან ამიტომ შვიდი ვარ და დაბალი გულითა უნდა იყოს დაბალი გულითა შვიდით მივიღოთ ყველაფერი ეს საცხება შვიდად დიდებას შვიდად მივიღოთ წარუმატებლობას ეს ყველაფერი და ამაში დიდება და დავით სიტყვების ვიგონებ მადლობ ჩვენ უფრო რომ თუ დამამდაბლე მე აგონ როგორი გაცნობიერებული მაღალი სულიერების მადლობ ჩვენ უფრო დამამდაბლე ეხ მადლობას უხდის ამისთვის. კი არა, კი არ წუწუნებს რა ის რა არა, პირიქით, იმიტომ რომ ხედა დაინახა რომ ამას სულიერ ამაღლება მოვიტანა, განკურნა, გამოაწუ, ცეცხლში გამოახურა და გამოაფწუნა და დღეს სულ სხვა დავითია ის, იმამბებს მე სულ სხვა დავითია და ჩვენც ესე უნდა ვიყოს. ხან პირად ცხოვრებაში ხდება, ხან არსობლებს საქართველოს ისტორიაში მრავალ ისეთი ყოფილი და გამოუწრთვია კათოლიკაცი უფლის ამ გასაცდელებს და ჩვენც უნდა მივიღოთ გასაცდელები, ხოლო დადები უფალი არის, აი ვინ უგეშებს თავს ხოლმე? უფალი არის ჩემი უდიდე მოსიყვარულე მამა. ყველაფერი ჩემთვის ხნა, ყველაფერი ჩემთვის გააკეთა. ასე რომ, როცა ამას აკეთებ ჩემს გამსახლში შევდივარ. ისი ჩემი სულიწყვანებითაც არის, იმიტომ რომ ადამიანის ტკივილი, რა თქმა უნდა, ყველა ძალიან მას ტკივა. ადამიანის ტკივილი და ცრემლი ყველა და ღვთისმშობლის ტკივა, მაგრამ შენ ეს გჭირდება. რო დაინახო რეალურად საკუთარი თავი და გამოხვიდი ამ რაღაც ხიბლის მდგომარეობიდან, საკუთარ თავი რო კარგი გონია რა და დაინახო რეალურ ცხოვრებას შეხვიდე, რეალურ ცხოვრება დაინახო. მის ის მახსოვს ერთხელ პატრიარქი თქვა ერთხელ, ისო თქვენი შვილებიო ნუკავთო ამ ვაკუუმშიო და სინჯარებს გამოიყაჩვენეთ, რომ გაჭირებაც არისო. ბუნკერებში ძეძე მე ხალხი ამათ დავანახოთ რეალური ცხოვრება. მართლაც ესეა, ხან ახარ რომ ქონება თუ გარდაიგერე ხო ნუ გარდაიგერეო თავსა შენსაო, დავით მეფსალმონი ამბობს, ქონება რო კონდეს აი საშუალებას გქონდეს რომ შენი შვილები სულ ბედნიერებაში აცხოვრა, არა, ცხოვრება უნდა აჩვენო. უნდა გამოიყანო. მე ვუთხარ ამას დახმარება ჭირდება და ახმა. აი ესე ნელ-ნელა ჩვენ ერთმანეთს ხელი მივწნა შემდა შეძლო ქვეყანა სულიერად ფეხზე დავაყანოთ. როგორ არის ურთიერთას სიმძიმე მეიტვირთეთ, ეს აღარ ჯული ქრისტესი. აი ეს ჩება გადაჩენის ფორმულა. თან მამო, რა არის ის? აი ჩვენთან ძირითადად აი პრობლემა რა არის ადამიანის, რომ რაღაცა ერთიან გამარჯვებაზე უფრო მეტად პიროვნული პრინციპები არის. აი, ხო შეიძლება აი რაღაც საქმეს მაგალითად წინ წავწევდით მე და თქვენ, მაგრამ ის რომ მე თქვენთან რაღაცა სიტუაციას ვერ ვალაგებ, ეს უფრო მნიშვნელოვანი ხდება ჩემთან, ჩემთვის პირადი ეგოიზმი, ვიდრე რაღაცა საქმის წარმატება ან საქართველოს წინსვლა.
აი ესეთი რაღაცა და ეს მტრობა ყველაზე მეტი გამოდის ისევ ქართველს ქართველის მაგრამ და ძალიან ცუდი რამ არის რა დიახ როცა ამობენ ხოლმე რომ აი ქართველი მოღალატები ვართ არა თქვენც არ გიყვარს არ არის ესე ყველა ისტორია ყველგან გაღადებს ერ არ არსებობს ერი სადაც მოღალატები არ იყვნენ არ არსებობს ერი სადაც ზედაპირის პირი არ იყვნენ საქმე იმაშია რომ ეხლა მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება ადმინისტრაციულ თანამდებობაზე ვიმუშავე და სადაც ასე ვთქვათ სული ლიდერი ვარ ჩემი მრევლისა და ასე შემდეგ მე კარგად დავინახენ და დღეს ამით უძგები ჩემს მოქმედებას ასვი შეფასება თუცა მიდის შეფასება ეს ადამიანი რაღაცა მოდის ადმინისტრაციულ თანამდებობაზე და საქვეყნო სამსახურში მოდის მან უნდა იცოდეს კარგად რომ ჯერ არის ქვეყნის სამსახური და მერე მისი პირადი თუ ამით ღირსებით არ არის შემკობილი იქ ყველაფერი თავდაყირა და აყენებს არაფერი გამოვა ამიტომ მე მაგალითად ღალატის მრავალი ფორმა არსებობს აი კიდევ ვიძახი წვრიბანები და ინფორმაციის გადაცემიდან რუკების გადაცემიდან და ყველა დიდი ღალატი ყველაზე ფართო ღალატი არის უცხო საკუთარ ინტერესს აყენებს ქვეყნის ინტერესების წინ ეს არის მასიური ღალატი ბევრი გვაქვს მართლა დიდი დოზი გვაქვს ქართველებს რომ არ ვიცი რატო ხდები რატო ხდება არ ვიცი ეს მე რატო ჯობნის იმიტომ რომ მე ცი რატო ჯობნის მე იმიტომ რომ იდეა ის რის აი მეორე იდეა საქვეყნო იდეა არა კარგად გასისხორცებული ის მისის სხორცეული არ არის ის არაი თავგანწირული ამ იდეისთვის თორე როგორ შეიძლება ახლა ხო ფორმულად მე ასე ვეტყვი ქართველობის ფორმულა ხო უფალი სამშობლო და ადამიანი რომელიც მე ვიგულისხმები ხო ყველაზე დაბალი ფასეულობა შეიძლება სიტყვა ამ იერარქიაში უფალია სამშობლო ადამიანია მე უნდა შევეწერო ამ იდეას თუ მე მაქვს ამის პოტენციალი მივდივარ და ჩემთან ვაყენებ უკან და ბევრმა რამდენმა ქართველმა რამდენი ჩამონათვალი იყო რომ მაგის გამო ოჯახებს დააკლო და ძალიან მნიშვნელოვნად და ის კი არა ვერც იმკურნალა და ვერც მეუღლეს უკურნალა შვილების ვერ სწავლა განათლება ვერ მისცა რამდენი შეიძლება ჩამოითვალოს იმიტომ სამშობლო სამსახურში იყო და სხვა დრო არ დარჩენი აბსოლუტურად აი გაილია სამშობლო სამსახურში დაიხარდა სამშობლო სამსახურში და ეხლა როგორ აი რამხელამ დიდი მაგალითია ეს ჩვენთვის ესეთი და სხვანაირად ქართველს არ გამოდის ქართველური საქმე შეიძლება სხვაგან გამოდიოს ქართველური საქმე, სულ ამობ ხოლმე რომ ხო ახლა არ მინდა და კონკრეტულად, აი მაგალითად ესეთი სხვა ერში რო ვთქვა და რა, არის ცუდი, კარგია როცა მაგალითად თავის ინტერესს აყენებს წინ ცუდია როცა თავის ინტერესს წიხარ, ესე ცოტანი არიან და ბევრი არიან როცა სახელმწიფო ინტერესს აყენებს და ესეთი ერები ვითარდებიან, ესეთი ქვეყნები ძლიერდებიან, ესეთი სახელმწიფო ყუმ ძლიერად დგას და არ ვიცი ქვეყნები, პარტიები თუ ისინი მოქალაქეები მის ამ ქვეყნის მართლობაში არიან თუ თავის თავს წამოწევენ წინ ყოველთვის არ გამოვა ის საქმე არაფრად. მე პირადად რამდენჯერ მქონდა ეს შემთხვევა ჩემ პირად ცხოვრებაში, როცა ჩემ საქმეო, აა ესეც და ესეც იყოს არაუშავს რა რაღაცა რა. არ გამოსულა. და ასე ეცხვენიათ თუ რაღაცა. ძალიან, ძალიან და შემი თავი ძალიან გამოვიდა მდგომარეობიდან და არ ღის არაფრად, თუ შეიძლება მართლა ნორმა კარგი ქართველი ხარ, არ გიღის ეს არაფრად, დამიჯერეთ, უფრო გემრიელად იქნება, გემრიელ უკმა შეჭამ, გემრიელ სახლში ცხოვრებ და ბოლო-ბოლო სახლი რა არის? სახლი არ არის ეს ავეჯი და გარნიტური და სართულები. სახლია ხალხი, რომელიც იქ ცხოვრობს ბოლო-ბოლო და შეიძლება იცხოვრო ამ სახლში. საქართველოს ჩვენი სახლია, ეს დედამიწა ჩვენი სახლია. დიახ, და მამა ერთმა მოძღვარმა თქვა ჩემთან სხვათაშორის გადაცემაში ძალიან ლამაზად, რომ ისო რა ქვია, ჩეს საქართველოს არის ღვთისმშობლის წილხვედრიო და საქართველოსში მცხოვრები ადამიანები ვართო ღვთისმშობლის შვილებიო და ღვთისმშობლის შვილი რისთვისაც გაიწირაო და როგორი ბედიც ერგო ზუსტად რაღაცენად მაგას გავსო საქართველოსში დაბადებული ადამიანიო და თითქოს რაღაცენად თან ლამაზად თქვა, თან რაღაცა სევდიანიც არის, მაგრამ რაღაცენად თითქოს მართლა მაგბედის ქვეშ ხო რაღაცა ლამაზი შედარებაა პოეტური ცაი და ფილოსოფიური ცაი ამავე დროს და ძალიან ჩვენი კაცი ნათქვამია აბა დავით ციცქიშვილს საშორის ხო არა ჯერ მარტო ხო რა თქმა უნდა მას ყველაფერი ახსო ესე თქვა მარტო თვითონ არ უთქავს მისი წინაპრები აქედან ეხმარებოდა ციდან ხო აი აბსოლუტურად ახლა იმიტომ რომ მრავალჯერ მითქვამ საკუთარ თავისთვის ესე რასაც ახლა ამა დავით საკ ნათქვამი რომ აი დღეს კიდე გამოიკვეთა გავიხსენე პანდემიის წლებს ჩვენ ეკლესიის მსახურების იმ მაღალხარისხოვან ფორმას დღევანდელ დღეს და ნახეთ ქართველთა გარშემო როგორ შემოიჯარა ეს ყველაფერი იმიტომ რომ ქართველმა აჩვენა მაღალი სულიერება და აკეთკენ უნდა და მიდის აკეთე განაცხადა ესა არ ვიცი თუ ეხლა ამობენ ეხლა თუ თეთკანიანი რასა მართლა კავკასიიდან წავიდა კავკასია ჩვენს გარეშე არასებო თუ ამირანი კიდევ ვიძახი ქართველთა იდეაში გაჩდა ცეცხლი და განათლება ჩატანილი დღეს ეს მისია მე მგონი რომ
კეთრად ნელა კონტურებს იძენს და ვიღაცას ამის დანახვა არ უნდა, მაგრამ თუ ქართველებს გავითავისეთ, მართლა უდის როლს შევიძენთ, შევქმნით და ჩვენ ძალიან ხალხი არ შევდივართ ევროპაში და მსოფლიო ცივილიზაციაში, შევდივართ ძალიან მაღალი სულიერ მონაცემებით, დიდი მაღალი ისტორია და ტრადიციით. მე ხომ არა ვარ ჩემ თავის მოყვებული და ქართულის მოყვებული როგორ ვიქნებით, იმიტომ რომ დღევანდელობა სულ არ ხატავს კაქსულაც, მაგრამ სწორგზაზე დგას ქართულობა, ყავს თავში მესაჭე, პატრიარქის სახით ეკლესია, რომელიც გემში ზივარ და მივაპოფთ ამ ღრიეტალღებს, აუცილებლად გადავალთ ამ ნაპირიდან მეორე ნაპირზე, სადაც არის აი ლიმენა და ასე შემდეგ, 64 და ასე შემდეგ. და მე იმას ვთვლით, რომ რატო უწყის, იმიტომ უწყის, რომ უნდა დაინახო სოფლიო მეცეს და არ უნდა ეცადოს, რომ ჩემი რაღაცებს გარემო, იმიტომ რომ ეს ჩემი სისხლოცეულია. მე ეს თუ არ მაქვს, ესე მე აღარ ვარ. აი როგორც ჩვენ სარწმუნოებას ჭეშმარიტება ისაა, რომ არც მიმატება ჭირდება, არც გამოკლება ჭირდება. ხლა ადამიანო და როიძახი ქართულთა შინაგანი ყოფიერებ ესე ცნობიერებ ესეთია, რომ არც მიმატება ჭირდება რამე, არც გამოკლებით არ შეიძლება რამე დავაზიანოთ, არა? არც მეტი გვინდა, არც ნაკლები გვინდა, გავყვეთ ამ გზას, წინაპართა გადმოცემას, წინაპართა ცხოვრების წელს, ეკლესიას, რომელიც სიოცხლის წყაროა და მთელი კაცობრიობა შეიძლება იმ დისიდიადეს. მე მხედავ, რომ ეს დღეს ქართულს ხელში დროშასავით უჭირავს. დიახ. და მამო, აი თუ შეიძლება, მე ხა მაგალითად რა ხანც აი საქართველოს დაბადებულ ადამიანს განვიხილავთ, ხო? მინდა რომ კითხოთ ესეთი რამ, რომ აი ბევრი ადამიანი ახაც მოიწყინა, ვერ დააფასეს, რაღაცა რყევები იქნება, ისო დაუნახაობა, ის იქნება, რომ აი სადაც ელოდები, რომ ტაშ დაგიკრავენ. კაი გაგებით რა, უბრალოდ უბრალოდ არ ელოდები, შეურაცხყოფა შეიძლება იქიდან მოვიდეს, შეურაცხყოფა იქიდან მოვიდეს, უარყოფითი, სადაც გონია, რომ აი კარგს თესავ, შეიძლება იქ გითხრა, რომ აი შე რომ დათესე, ეს ჩემთვის ცუდი იყო და ასე შემდეგ. აი ხა აი გისვავთ უამრავი ადამიანის კითხვა შეიძლება, იმიტომ რომ ზითად გულისკენა, ხო, ის ადამიანს ქართველს მატერიალური ყველაფერი გადააქვს, მაგრამ ის ვერ გადააქვს, მამო, იმდენად ღალატი ურთულესია რა. აი მაცხოვარსაც კი გაუჭირდა ამ ყველაფრის გადატანა თავის ადამიანური ბუნებით, რომ გული წდებოდა, ხო, რომ აი შეუნდეო, რომ არიციან რა შეადიანო რა. აი ეს მომენტი, მამო, როგორ უნდა გადაიტანოს? წარმოიდგინეთ, ამ უცოდველ ადამიანს გაუჭირდა და ღმერთ კაც, ხო? აი იმ ადამიანს, რომელიც ცოდვილიც არის, რაღაცა პრობლემის ქვეშაც არის, პატი მოყარეც არის, მამო. აი როგორ უნდა გადაიტანოს, მამო? აი ეგ როგორ არის, იცით, საქართველოში, აი შეიძლება მთელი ცხოვრება ვიღაცისათვის იცხოვრო და მოგიბრუნდეს და რაღაცა ერთ პატარა წვლილმაში გაგცვალოს. აი არაფერში, მიწიერში, აი რომელიც აქ რჩება რა, საერთოდ თქვას, რომ შეიძლება ამას არ ვიცნო. აი თუ შეიძლება, მამო, ეს ზოგი შობელს მოდის, მამაო, რომ შვილი მოუბრუნდეს და შეიძლება ისა რა ქვია, უახლოესი ნათესავები ერთმანეთს მოუბრუნდეს. მე აღარ მაქვს მეგობრებზე და იმაზე საუბარი, ვიღაცა სამსახურში უფროსზე აღარ გეუბნები, მაგაზე ზედმეტია ლაპარაკი უკვე, რომ ანუ ხდება ხოლმე ესეთი რაღაცები. დიახ, ხო, ახლა მე ვთვლი, რომ ქრისტიანობა არის სხვაზე ზრუნვა. ქრისტიანობა არის თავგანწირული ზრუნვა სხვისთვის, სიოცხლის სხვისთვის, სიოცხლის სხვისთვის. თუ შენი ეგო შიგნით დევს, შენ ქრისტიანი აღარ ხარ. ქრისტიანობა იწყება იქიდან, ადამიანი ხარ, რა თქმა უნდა, ადამიანი არის ეგო ადამიანური, ხო, მაგრამ თუ შენ ქრისტიანი ხდები, ამ ეგოს აღარ უკან მიდის, ძალიან უკან მიდის. თუ შენში ტკივილს რა გვაყენებს ჩვენი დარჩენილი ეგო? მე მეწუნეთ, რა შეიძლება, მოდი პირველ ვთქვათ, როგორ დავიცვა თავი ამ ტკივილებიდან? ხო, როგორ დავიცვა თავი, რომ ესე ძალიან არ გტკიოდეს? ხო, იმიტომ ასაკომან ხახს მოდით, მამა, ძირითადად აი რაღაცნაირ საჭიროებას რო ვიღარ გზნობენ სხვა ადამიანების ხელში, ხო, ხდებით მისას და არიციან საწავიდნენ თან. აი მაპატეთ ერთ რაღაცას კითხავ, თუ შეიძლება, აი სახარებაშიც რო არის, ხო, იცით, 10 როგან კურნა და ერთი მოვიდა, მაცხოვარიც ადამიანოთ კითხოს, ისინი სად არიან? განა ვინმეს მადლობა უნდა, მამა? სწორად გამიგეთ, უბრალოდ ის არ უნდა, რომ მისი кайсакцели чудат укцион михтит торе ану гули схვეტა არის და მიდის მერე არაუშავ ჯვარცმა იქნება მოყვება აღდგა მაგრამ აი ის მომენტები მამა მაინც ხო ხდებით მამა რასკული მაპატე ჯავშანი რო ჩავიცვა და ესა ძალიან არ გვეტკინოს ეხლა ეხლა ეს არის იყოს ელდა და ფსიქოლოგიური ძალიან ღრმა стреსი მზად უნდა ვიყოთ ამიტომ როგორი ვიყოთ მზად უპირველეს ყოვლისა ეხლა წავიკითხე და მე რო რამდენ წლები ამას ვიყენებ ამ იმას რომ როცა აკეთებ ვაკეთებ რამეს არ ველოდები არაფერს. ეს როცა რამეს ველოდებოდი, რაღაც აი ნახი კარგი გავაკეთე და აი კარგია, კარგი გავაკეთე, ხო, კარგია, კარგი, მაგრამ ლახა არის კარგი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ გამოთქმები, რომ ხო, მაშინ როცა ეს ვიცი, ეს რომ მოხდა ძალიან მეტკინა.
იმიტომ რომ მოლოდინები მქონდა. აი მოლოდინისგან უნდა გამთავისუფლდეთ რა. აი შვილსაც რო უკეთებდეთ, თუ გინდა სხვასაც უკეთებდეთ, მოლო აბსოლუტური უანგარობა უნდა იყოს სხვისთვის ცხოვრება ნიშნავს დაბრუნდა აბსოლუტური უანგარობას. ეხლა აბსოლუტური უანგარობა წმინდანების შეხედრი ალბათ ეხლა ჩვენ ადამიანები ყოველ რაღაც ვაკეთებ, რაღაცა დებს, მაგრამ უნდა ვეცადოთ ეს აი სიმართლე გითხრათ. ბევრჯერ მტკენია რა თქმა უნდა, მაგრამ ხო, ძალიან ბევრჯერ მტკენია რა თქმა უნდა, რაღაც წენის დონეზე ჯდება აუცილებლად, მაგრამ აი ისო შენში მართლა მახვილებდ გაიაროს, ისო შენ დაგჭრას და აი გული მოგიკლას და ჩაგიკლას სრულ იმისა რომ ამას აღარავის აღარ გაუკეთებ, აი აქამდე არის ბოროტის. ხო, ხო, აქამდე არ უნდა წავიდეს. უბრალოდ უნდა იყოს მართლა უნგარ, აი მიეცი, გაეცი, აკეთებ, აკეთებ, ხო, საქთო საქმეა და აკეთებ, ხო, ხან დაგიბრუნდება, ხან არ დაგიბრუნდება. ხო, არს აი მე ვიცი რომ უფალი არ დაგუტოებს. იმ შენი დათესილი, იმ სიკეთეების აუცილებლად მოგცე. ვიღაც 1000-ზე გიღაღდებს, მაგრამ ერთი მაინც ვიქნება, ვინც მოვა და ჩაგიფერება, მოგეხუტება, ჩაგეკავს გულში და ყველაფერს ამას დაგინაზღაურებს. არ შეიძლება რომ არ. ისე მაგ გაკეთება რომ შეგიძლია, უკვე ეგეც ჯილდოა, ხო? რამდენს არ შეუძლია ის რაც შენ შეწელი, ხო? ამიტომ მე მინდა მანუგეშო ჩემი აი მიტოებული შობლე წავიდნენ შვილები სხვაგან, წავიდა ერთი ნაწილი დედები ქალებისა სხვაგან, კაცებისა სხვაგან დარჩენ ვეღარა ეწყო მეორე ნაწილი ცხოვრებისა, ამიტომ გავლილი იყო რაღაცები. არ შეგეშინდეთ რა, შიში, ყველაზე აი ესეთი გულდასაწყვეტი ქრისტიანია, შეშენებული ქრისტიანია. ყველაზე გულდასაწყვეტი. არა ღარიბი, არა ამატყოფი, არა თავ ნაწამები ჯვარზე, არა, როცა შეშენებული დგას და კანკალებს რამეს წინაშე. აი, მხუიმე, ხო, აი, ხო. აბარა, ეს ხო ღვთის უარყოფა პირდაპირ. ისე რომ გახსოვდეს, რომ ჩემო კარგებოს, უფალი მუდმივად ჩვენ გვერდში დგას. რაღაც ჩვენ გვერდში დგას და ერთხელ ანტონ დიდი რო გვემა ეში მაგა საშინელი გვემი და უკვე ცოცხალი აღარ იყო, გოზე მე რომ მოვიდა, უფალი გამოეცხა და ეკითხა როგორ ახარო და სად ვიყავი უფალ აქამდე, როგორ რა დღეში გვემესო და მე შენთან ვიყავიო და მჯეროდაო შენიო, რომ შენ არ დათმობდი ამ წმენას და მკიცე დიდგებოდიო და მართლაც ახლა ესეა, გვიყურებს უფალი. უნდა ვიცი მე თავს ვანუგევშებ ხოლმე რომ და გეუნები შემეროსაც ომი ჩვენი გადარჩენისათვის და ჩვენი მარნის ცხოვრებისათვის მოგებულია. ხო. ეს მოიგო უპირმა აპრილში არსებობს ეს მოცემულობა. ეხლა მე ამ ომში ვარ. სერბი რო. ხო, არ უნდა გამოვიდე. ხო, აბა რა. აბა რა, გამარჯვებულობში შევდივარ ჩვენ. ჩვენ გამარჯვებული ვარ. თავარი სილაჩი რა გამოიჩინო და არ გამოიქცევ ამოვიდან, იმიტომ რომ ეს მოგება შენია. თუ გამოიქცევი, არ იქნება ეს შენი გამარჯვება. ერთიანში მაინც შენი იქნება. ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი თუ შეიძლება მამა, აი მართლა ჩავარდნები არის ხოლმე ადამიანის ცხოვრებაში. მამა, მოძღვარი ხარ და ზოგჯერ მოძღვრებს აქვთ ხოლმე პრობლემები, ხა რამდენს ჩაუბარებია, რამდენი მოძღვარი ყავთ, რაღაც სულიერი შვილი, ხო? და ჩაუბარებია და ახსენებში გიგძნია, რომ აი პრობლემა აქვს, ჩავარდნა აქვს, რაღაცა, მაგრამ ერთიანში მაინც ახლა ჩვენ რაღაცა ვიწროძნობთ მამა, რომ სამშაბათ რაღაც უბედურება მომიდა, მაგრამ უფალი ზომავს მთელი ჩვენი ცხოვრებაში ეს ყველაფერი ერთად როგორ იქნება და ერთიანში გაგვამარჯვებინა მთავარია მამა და ვცხონდეთ, ხო? ანუ ჩავარდნების არ შეგვეშინდეს. მთავარია აი ამ ჩავარდნებისგან არ ჩავყვეთ, ხო მამა? აი თქვენ რას გვირჩეთ მამა? იმ ადამიანებს ასურჩეთ, ვისაც აი ჩავარდნა აქვს, თუნდაც დეპრესიაშია, თუნდაც სასუწაკვეთაში, ეხა არის რომ ბოროტი, ეხა აბარი იმისია, რომ ზოგჯერ მოგერევა მამა და სუსტად რო ხარ, აუცილებლად გერევა, ხო? თუ შეიძლება მამა, აი ამ ჩავარდნილ ადამიანებს როგორ დაარიგებთ? იმიტომ რომ ერთიანობაში ვერ უცდიან, დრო არ ყოფნით თითქოს რაღაცა და უცბად მე სასწარკვეთას მიეცემდი. კერძია რომ აი მაზე კარგად იქნება და ამას არ დატოვებს. არა, დღეს იყო მისთვის ჯვარცმა და აი აქ არ უკვე სასწარკვეთილი. ადამიან ცხოვრობს ანი და ხოვებდე, დასაწყისი და დასასრულამდე, ხო? ჩვენ ახლა როცა გაკრო დროის რაღაც მონაკვეთში, რომ ეს პატა თუნდა გავგზედა, თუნდა 10 წელი გავგზელა, ის პირულულაბარაკო. და ეს ტკივილიანია, გასასწრებია, ხო? ამით ხარ სუმ ამით ხარ თავდება. უნდა დავინახოთ ბოლო, უკვე გამარჯვების ყიჟინა, გამარჯვების ზეიმი. და სად დავინახო გამარჯვების ზეიმი? იცი რა, ქუჩაში მოვდივა და არავინ არ ცნობს, არც მე არავის არ ცნობ, შეიცვალა ქალაქი, აღარა ვარ ისეთი რაღაცა ახალგაზრდა, მაგრამ აი ეკლესიაშია ეს ყიჟინა. ეკლესიაშია მუდმივად გამარჯვებულის ხმაური. ხა ეკლესიას ეს ჩვენ მართონ ეკლესიას ეს საოცართვისება აქვს, რომ აი ყველა ისტორიულად რაც მოხდა, მაგალითად რამოდი 1000 წლის წინათ გადმოაქვს ჩვენთან და დღევანდელობით ვთავაზობთ ხოლმე, ხო? დღეს უფალი ამაღლდება ზეცად, დღეს სული წინა გარდამოდის, დღეს ხდება ეს ყველაფერი ესა და დღეს არის ჩვენი ზეიმის დრო.
უნდა გავიაროთ ეს გზა ბოლომდე, გამარჯვება გველოდება უკვე გამზადებული სახე, ადგილებით გამზადებულია, უფალი წასულია და ასე შემდეგ, ჩვენ ვართ ამ საოცარი კუთხების ქვეშ და უნდა მოვითმინოთ რა და გჯეროდეთ ჩვენი უფლის, რომელიც აუცილებლა დაგვაჯილდოებს ამ დიდი მოთმინისათვის, დაუცილებლა დაგვაჯილდოებს. Da nu velodebit akro ak viqos agat 3-4. Ak tu abashenebt eset gvinda aghmochdebit rasalistebis sektasavit, sadukevelebshi aghmochdebit da im fantaziebshi nu gvshom damtsuti sofesas, romentsilot kide tsilobs ro ragats ak 3-4 ashenu dedamitsaze. Ar ikneba esa, es tquili ikneba. Adamiani datsemuli shinaganebuneba, a esetia samqarutsesia, gurs adamiania, isetia chveni qopiereba. ეხლა ჩვენ რო ანგალიზები ყოფილი იყავით, მაშინ 3-4 იქნებოდა. რადგან დაცემული ანგალიზები ადამიანები ვართ, შესაბამისად სამყაროც არის ესეთი რღვევადი, არაპროგნოზირებადი ფერებით ათასი ხმაურიან და ასე შემდეგ. უნდა შევძლოთ, რომ აი უნდა ვიყვეთ მიბმული მუდმივად, ემოციურად, შინაგანად, გონებით, სულით უფალთან. და ეს როდის ხდება, იცით? ეს რომ დავდგე და ვიფიქრო ეს არ გამოდის. უნდა ჩართული ვიყო ეკლესიის აქტიურ ცხოვრებაში. ეს არის ყველაფერი რაც ეკლესიაში წირვა, ლოცვები, აღსარება, ზიარება, აი ყველაფერი აი ამ ცოცხალ ამ ჩართული. მივა თუნდაც კიდევ დავამატოთ მოლოცვების სისტემები რაღაცა უფრო უნდა იყოს ეს უნდა იყოს უნდა ყოთ. მე კიდევ უფრო მეც ვიტყვი. აი ახლა რაღაც თვითონ გააქტიურდა ეს პროცესი კარგად მე ვხედავ ამას რომ გააქტიურდა და ეს საკვირაო სკოლების აქტიური ფორმებით მიდის სხვადასხვა სამოქალაქო ფორმატშიც სახელმწიფო მხრიდანაც და ეკლესიის მხრიდანაც გააქტიურდა და უფრო საინტერესო უნდა გახდეს ეკლესიის ცხოვრება, უფრო შემოქმედებით, იმიტომ რომ ადამიანს აქვს შემოქმედებითი პოტენციალი და მის რეალიზაციას ითხოვს შინაგანში. Da is not amici me ordesami gamopena gavakete bavshebitis chento ga ukharia is ekhlats amas is mozravi gamopena magd ikda rogor ukharo shemodi gaizaden 10 tseli gavida 15 tseli gavida molotsvelze davdivart ekhla zalyan zalyan isetia titon mrevshi tu arsebobs shemokmedi potentsiali is mozghvaro maksimodo gamoiqenos tut mretsas veunebi ekhla mudmiad elodebia mozrusagan ragats temes თქვენ ხართ ხო ამ ხელა ხართ ხო ამდენი ხართ მოდი მოძღარი ახლა შუაშია კატალიზატორია ცენტრია მიდით იდეებით მიდით მასთან და უთხარით ესე ხო არ ჯობია ესე ხო არ ჯობია ჩვენი ბავშვებისთვის ჩვენი შვილებისთვის თუნდაც მოხუცებისთვის ასე ყოფილი რომელიც ისე ინტერესად ვეღარ დადიან ეკლესიაში და ხო ეს მე გამახსენდა ჩემი კოლეგისა რა ქვია პიონერული წარსული ომში დაღუპულ შვილებთან ოჯახში დაგვატარებდნენ მაშინ მივდიოდით მოხუცები იყვნენ უკვე მეტყვები და რაღაც ჩვენი სიხარული მიქონდა მათაც უხაროდათ ეხლა ეს ყველა ეს ადამიანური ფორმა იყო, ეს კარგად გამოიყენეს, გამოყენებული კაც ყველაფერი. არა, დღეს ომები გამოვიარეთ, ხუთი ომი გამოვიარეთ. აი ქვეყანა დაنگრეული იყო, ადგაფიას უამრავ ადამიანს დახმარება ჭირდება, ტკივილი ჭირდება. არა, ელემენტარად მოკითხვა ჭირდება. არ ჭირდება ბევრი ადამიანი. ხო, არაფერი არ ჭირდება. ყველაზე საშინელი არის უყურე პტელომას იქნება დარეკავს და რო არავი დამთავრდება დღე, რო არავის არ გაახსენდები. ეს არის ასე ძალიან ძიმე ადამიანისთვის. უნდა დაურეკოთ. ისტორია გამახსენდა ერთი მოხუცმაო ტელეფონი მიიტანავ გასაკეთებლად ვიცით ეგის და არა არა არ არისო გაფუჭებულიო რა ისაო როგორ აი შვილები არ მირეკავენო რა არ კითხულობდნენ ამას ეგონა რომ იმდენად არ ელოდებოდა იმ ადამიანების საგან ეგონა რომ გაფუჭდაო ტელეფონი წარმოიდგინე და ხელოსანთან მიიტანა აი ესე რაღაცნაირად აი მოულოდნელი არის ცხოვრება ის ადამიანები მოულოდნელად რაღაცნაირად შეიძლება რაღაცა ვიღაცას დაუსეს ყოველას არ ეყოს მამაო იმდენი რასაც შენ ითხოვ და ვერ შეასრულოს, იმიტომ რომ ადამიანს რაღაც დღეს ძალიან სუსტი ადამიანი მივიყეთ მამაო, რაღაც მადლგამოცლილი, რომელიც ხო პატარა ბძოლებს ვერ იგებს. პატარასაც კი, ნუ დიდზე აღარ არის საუბარი, დიდის დროს კიდე რა საშენლებებს ჩადის, ხო ვიცით. ამიტომ მამო, ეს აი მთელი ხარესკით შენი შინაგანი მოცემულობისა უნდა ჩაერთო ეკლესიის ცხოვრებაში. ის მოგცემს ახალ სტიმულს, ის მოგცემს ახალ ზრას და ნახავ რომ ხო შეიძლება შვილები აღარ არის, მაგრამ მაგრაგი შენს გულში არიან, რომ შვილები დუყარო შემოგცილებენ თუ ალში. აი ესეთი რაღაც უნდა შევძლოთ ჩვენ, იმიტომ რომ აი ეს იყოს ცხოვრება მათი სიხარულით სავსე უფალი ამობს და უნდა სიხარულ მივანიჭოთ ერთმანეთ. არაფრო დარგის არაფერი სხვა. თუ ადამიანს გული ეთკინება და მოგდება არღის. უნდა მივცეთ გვაქვს ჩვენ ამის პოტენციალი. ხო სამაგერო ციცის მაგან მაგრამ. აუცილებლად თუ ვიღაცას გულს ატკენ, აუცილებლად დაელოდე რომ ეს გულის ტკენა ბუმერანგური აუც. ეგრეა, სიკეთეც ესია, სიღარულიც ესია. ხო, სიკეთე თუ გიბრუნდება, რატო ხო, კი ესა რატო არ მოგიბრუნდება, რატო არ გონია, არ ვიცი და ხო, მეც ვაკეთოთ სიკეთე, ვაკეთოთ, ვიყოთ მართალი და რთულია, ხანდახან არ არის ესე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხანდახან აი ამას გებრძვი შენ წუთი სოფელი რო უნდა რაღაცა არა, არაფერს არ აქვს მნიშვნელობა არაფერს, მამო
გურის ტკივილი შეიძლება იყოს, ყველაფერი შეიძლება იყოს, მაგრამ ის რომ ცხოვრება უნდა გაგზავნოს ქრისტიანი კაცის, თუმცა უყვარს, პატიობს, აფასებს, აი ესე უნდა იყოს. დიდი მადლობა და мамо, თუ შეიძლება რამე და ეცით გითხოთ, რომ აი ადამიანებმა мамо, როგორ შეძლონ იმ ტვირთის ტარება, იმ აი იმ ყველა ტვირთის ტარება, რომელიც მათ დაეკისრათ და თან თვითონაც ხო რაღაცნაირად ურემ, ხო იცი ადამიანი ვერ ისვენებს და თვითონვე უფრო ყოფს შარში თავს. რაღაცნაირად ხო ხდება, რომ ანუ იმ შეცდომას ჩვენ უშვებთ, აი თუნდაც რომ აი ვიღაცამ გიღალატა, მას ხო შენენდე. აი ვიღაცა მაგალითად იმედი არ გაგიმართლა, მას ხო მასზე ხო შენ დაამყარე იმედები, ხო? აი ამ ყველაფრის мамо გათავისება ჩვენ თუ დავიწყებთ, რა აი სიტყვაზე მე რომ ამან იმედი არ გამიმართლა, მე უბრალოდ ზედმეტად ვენდე, თორე მას არ შეეძლო, ხო, რომ ესე გაემართლებინა. უბრალოდ მე მქონდა წარმოდგენა, რომ აი ეს ამას იზამს. აი როგორ არ დავეხდნოთ мамо ზედმეტად ადამიანს მოკვდავს, თუნდაც ცრუ ადამიანს, იმიტომ რომ ყოველი კაცი ცრუ არსო და როგორ უნდა დავამყაროთ მარტო ღმერთზე იმედი, იმიტომ რომ ღმერთი არ სარგაგიცრუებს და ადამიანები ადრე თუ გვიან мамо როგორ კარგად არ უნდა მოიქცეს, სხვათაშორის რა არის იცი, პრეტენზია კარგად თუ იქცევა მეტი გიჩდება და მაინც გიცრუებს იმედს мамо, რაღაცა ადამიანური ფაქტორია რა, რაღაცა მე რო პირადად და ესე როცა უთავდობს ვიწყებ ადამიანთან ვიწყებ იმ თელის ის არის აბსოლუტურად სავსე ადამიანი. ხა 65 კაცი ვარ და ეხშეწოდა შენელებ ტონებში შემელია, მაგრამ მაშინ ნამდვილად ისე ვიყავი და არაერთხელ და ორჯერ და ათჯერ მიმიღია ტკივილი, იმიტომ ადამიანი არ აღმოჩნდა ის როგორც აღმოჩნდა. მაგრამ ვამბობ რომ არ შეიძლება ადამიანთან ურთიერთ დაიწყოს, აი როგორ იცი ესეთ ფაქიზად და რაღაცა არ იქნება ეს სწორი. მაშინ ნიშნავს შენ თვითონაც არ ვჯერ ადამიანის, ხო? გასაგებია მის ადამიანს რაღაც აღარ მოჩდება ისეთი, როგორც შენ არ ახარ ისეთი, როგორც შენ გონი. მის ანუ და მე რა თქმა უნდა იწყება მე ურთიერთობა რაღაც დისტანციაზე, მე ჩამოყალიბდა და ურთიერთობა ჩამოყალიბდება, მაგრამ მანამდე არ შეიძლება ესე ეჭვით მივიდეთ ადამიანთან, ვაი თუ ის აღმოჩნდეს, სული ეს არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. უფალი ენდობა ადამიანს, გვენდობა ჩვენ, ენდობა ჩვენ პოტენციალს ადამიანობისას. მაქსიმალურად უნდა მივცეთ, მაქსიმალურად გავიშალოთ. ქრისტიანი ტკივილის გარეშე არ არსებობს. ქრისტიანი მოტყუები არ არსებობს. არ არსებობს ისეთი მოტყუების გარეშე. არ არსებობს გულდაწყვილის გარეშე. ხო, მაშინ ეს არ იქნება ქრისტიანი, იმიტომ რომ სწორედ ანდობაშია. ქრისტიანის შინაგანი სულიერება ანდობაშია. ვენდობი, ხო, ენდობი და იმიტომ ხარ ქრისტიანი, რომ ხო, თუ ხატება და მსგავსება, როგორ შეიძლება მას არენდო? როგორ შეიძლება წინათქად ვაი თუ აღმოჩდეს ეს არასწორი ურთიერთობა. ეგ ანგარებითი თავია ჩადებული თავიდანვე და კი ბატონო, კიდევ ვიძახი, არავის არ ეგონოს, რომ ქრისტიანი შეიძლება შეუმცდარი იყოს. პირიქით, ძალიან ბევრი შეცდება თვითონაც და მისგანაც მიიღებს რაღაცა, აი ურთიერთობაში შენ თქვენი წაღდა მეტი მოუვა დაუშავ, გადაყვება რაღაცაზე თავს, მაგრამ იქიდან არ მიიღებს, მეორე გული წლება. არა, უნდა ესე იყოს, ადამიანი არის სისავსე ღვთისმხატებისა და მსგავსებისა, მივდივართ მასთან ურთიერთობს, თუ რაღაცები შემდგომში იქნება რაღაც ხარვეზები, ჩვენ რა თქმა უნდა მე იმ სისავსით ვიღარ გვექნება, იმიტომ რომ ხა ორჯერ თავს ვერ მოატყუებინებ, იმიტომ რომ იმისთვის ცუდია. მაგალითად ვინც ჩადის ჩემ წინა, აი ცოდოსო ჩადის ადამიანი, მოდი იმ ტკივილი და რომ მე მეტკინა ჩემ გადავედი რაზე, იცით ის ტკივა. ხო, ის იმდო ის მისთვის ის არის ძალიან ცუდი. მე ადრე უფრო ჩემზე მქონდა აქცენტი, გული მტკიოდა, გული მწყლებოდა, ბრაზდებოდი. არა, მე ხლა ის მტკივა. ხა. მისი ცოდვა მტკივა, მისი ეს აი მდგომარეობა მტკივა. რა ვიცი, ძალიან ეს ადამიანი რთულია, ძალიან რთული გამოვიდა. მე თვითონ კიდევ უფრო რთულდება გარშემო და არ უნდა ადამიანს იყოს მარტივი. მარტივი არ უნდა ადამიანს, და იქ თვითონ ხლართავს ამ ხალხს, ანუ იხლართება. ვერ ეგუება. ხო, ვერ ეგუება, ხო, უბრალოებას ვერ ეგუება, ვერა. არ უნდა უბრალო არ, უბრალო რა, უნდა იყოს რაღაცა განსაკუთრებული მოცულობა. და როგორ უნდა მიხვდეს мамо ადამიანი, რომ აი ეს ყველაფერი რის გამოც იბძვის, ხო, ხშირი შემთხვევა არის, რომ აი პრობლემა ჩვენ რაში გვაქვს, რომ ხშირი შემთხვევა რომ რაღაცისათვის ვიბძვით და მე რო ვკდებით, ამ ქვეყნიდან რომ მივიდივართ, ვატყობთ რომ თურმე რისთვის ვიბძოდით და რისთვისაც ჩვენ დრო დავკარგეთ და დავხარჯეთ, თურმე ამაობა არაფერი არ ყოფილა. და აი ამ დრო, ეს დრო რო სხვა რაღაცის მოგეხმარა, ბევრად უფრო წინ წავიდოდით ღვთის წინაშეც და ადამიანების წინაშეც, мамо. თუ შეიძლება, мамо, აი როგორ უნდა შეიგნოს, აი წინასა როგორ უნდა იცოდეს უკვე ადამიანმა, რომ აი ეს ყველაფერი მეორე ხარისხა, იმიტომ რომ იცით რატო ის რისთვისაც იბძვის ამის გამო, мамо, ძალიან ბევრ ადამიანს კარგავს. ნამდვილად. ძალიან ბევრს და აი ბევრი ადამიანის გულის ტკენაზე გადის ეს შენი რაღაცა კარიერული წინსვლა იქნება თუ რაღაცა მატერიალური რაღაცა იმის მომხოჭოლობა, ხო? ქონების, ხო? თუ შეიძლება мамо, აი როგორ უნდა შევიგნოთ, რომ ეს ყველაფერი ერთდროს ჩვენ მიწა დაგვეყრება ზემოდან და მორჩება და გაყვება მარტო დანდობა, თანადგომა,
და ის სიყვარული რასაც ხვაში დავთეშავთ. Ჩვენ კიდე პირიქით ვართ ხოლმე რაღაცა ეს ადამიანი გონია რომ არის არ მოკვდება თითქოს და რატო გონია არ ვიცი. თავისთავად ისე ადამიანი აკვანია ვახსენე მე ჩვენი ცხოვრება ჩვენს აკვანია და ვიზდებით არ იქნება ესე პირადი გამოცდილება ძალიან ბევრს ნიშნავს რატო აქ ბრძენი გამოცდილება რჭირი გამოცდილება ამისთვისობა ესე არის სწავლება გამოცდილება ნიშნავს გამოსწავლო ამ ყველაფერს ჩვენ ცხოვრებისეულად გამოცდით ვაგორებთან გამოცდილებას უამრავი რამე შეგვეშლება და მე მიხვდებით მაგას რომ ისასაც ვაკეთებდი წელი ცხოვრება რაღაცა ნაწილი ჩემი ცხოვრების 10 წელიწადი მაგალითად ხო ვაშინებდი რაღაც მე ჩემთან ვლაპარაკობ ვაშინებდი რაღაც სახს დააგარანს მეგონა ის იყო თავარი გადამწყვეტი მე ფასი და დაკარგა მაგ ყველაფერმა მე კიდე რაღაცა მქონდა იდეა ამიტომ თავიდანვე არ იქნება ეს მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ძირითადად ვიღებთ იმას რომ სულია თავარი გადამწყვეტი ყველაფერი მსახურება სულის გადარჩენა სულის ხოლებს მანამდე იქ რაღაცა ისიც გჭირდება ასე გჭირდება იქ მეტი აქცენტი გაკეთება აქ ნაკლები გაკეთება მაგრამ ადამიანი იზდება ნელა და მე მიმოდი სასაკი როცა ხვდები რომ ეს ყველაფერი მართლა ფუჭე და ამავე იყო ახალგაზრდას მაინც უჭირს ამის გაგება მაგრამ ათასი რაღაცები აქვს ემოციები რაღაცები ჭირდება ცხოვრება ნახვა უნდა და ის ფერადებს შეჩვენება რაღაცები საბოლოოში და მე მართლა დროი ფლანგები უამრავი დროი ფლანგება ძალიან ბევრი დრო აი ადამიანი თუ აი მიტომ მინდა რომ ახალგაზრდები ბევრი იყოს ეკლესიაში სწორედ აი პერიოდში მიდიან ხოლმე როცა თინეიჯერის ასაკია ყმაწვილების ასაკია მიდიან და არა საჭიროა არა და მაგდროს არის ყველა ზალიჯები მართლა როცა ნაკლებ შეცდომებს დაუშვე მე მოდიან დაზიანებული დაჭრილები ამათა ცხოვრებისეული რაღაცები შეცდომები და მე კი გადაიაზრები ხოლმე თავის მოქმედებას ზოგი ვერც ასწრებს. ხო, ვერც ასწრებს, ხო, ხო, რა თქმა უნდა, ვერას მე გული წყდება, გაიგებ რო ეს რაღაცა და გული წყდება. აქ ეკლესიაში მუდმივად იქნება აქცენტირება ამაზე და შენ ნელ-ნელ მიხვდები რომ ეს არ არის მთავარი, არ არის მთავარი. თან მამაო, რას გასწავლეთ იცით ეკლესია, რას დავაკვირდი, რომ უბრალოებას და თამდაბლობას შენ თავს გაცნობს და შემდგომ რაღაცა პრობლემები რო გემართება, თავში კი არ გევარდება და მიუღებლობა კი არ გეწყება. ამბობ რომ მე უფალო, მე შენ შემაგნებინო რომ უარესის ღირსი ვარ და მადლობა რომ ესე იოლად გამოვედი. აი ამას გასწავლეს ეკლესია თუ ამ პერიოდში მიხვალ. კი. თუ არა და შენ სირგული შეიკრიბებიან ესეთი ადამიანები, ვინც მოგატყუებენ და დაგაჯერებენ, რომ შენ რაღაცა არწივი ხარ და მე რო ვერაფრინდები, წყინს და დეპრესიაში ვარდები. ხო, ერთი თხოვნა რაც შეიძლება კიდევ ვიძახი ძალიან, რაც უფრო მაღლა მიფრინავ ესე და მოწყდები წიაღს, მით უფრო დიდად დაცემაც უფრო მტკივნეულია, მაგრამ ერთადერთი ის რომ დავით მეფსალმუნი ეხოცება უფალო ნუგულისწრომით და შენ და მამხილები და უნდა რისხვით და შენ და სწავლე მე მივიღებ უფალო შენ ყველანაირ სწავლას, ოღონ შენი გულისწრომით ნოა და შენი სიყვარულით მამხილე, შენი სიყვარულით მასწავლე და ვისწავლო მე და მეტო მეშინია შენი გულისწრომის. ნუ ძნელია როცა ესე შეგეხება რაღაც ბრაზილი და ტკივილი შეგეხება თულია. უჭირს ადამიანს ამის გადატანა, მაგრამ როცა ეს ხდება, უნდა მივიღოთ რომ ეს არის ჩვენი გაკვეთილი. ეს არის უაღრესად ძვირფასი გაკვეთილი ჩვენი სულის ძორებში. მე გეუბნები თქვენ, აი არ ხდება რა ქვია და სულიერის და განსაცდელის გარეშე. ყველაფერი თეორიებია. კი, ეკლესიაში დადიხა სწავლობ, თეორია იცი ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც კი აი პრაქტიკაში შემეცნება სამ რომ დაგიდგება ეს მომენტი, განსაცდელი გაკ უკვე იცი სვანაერი ხარ, შინაგანაც სვანაერის ხდის და მე შინაგანი შენ მდგომარეობა გახსოვს როგორი იყავი გახსოვს? ეხლა რატო ხარ ესე გემონები და რას გალაღებული ხარ ეხლა ეთქვი საკუთარ თავს გახსოვს ის როგორი იყო და მე ის კარგი იყო, შენ ფიქრობ რომ ის კარგი იყო? ხო, თან გეშინია მის თან ამბობ რომ კარგი იყო, იმიტომ რომ ის სულიერება შეგძინა და წונה შეგძინა, სიმძიმე შეგძინა. აი სწავლებაში ადამიანი მუდმივად რა იზდება დაბლენაზე ვიტყვი. თუ არის სწავლი მომო აქედან მთელი ცხოვრება დეპრესია წაგიღებს და სასწაკვეთა და მე სავალალო შედეგამდე მიდი. ხო, ყოველი წელი იქნება ფაცაფუჩი, მე წელს ბოლოს იტყვი რა ფუჭად გავიდა წელი. გავიდა 10 წელი იტყვი რა ფუჭად გავიდა 10 წელი და თითქოს აი რაღაცები აკეთე დევს მატერიალური დევს რაღაც საფასების დევს, მაგრამ რაღაცა მაინც არ არის ეს დაძგრებულია. სიხავს არ განიჭებს, იმიტომ რომ სიხავს ანიჭებს ხოლმე მარადიულობა. ყოფიერება არ ანიჭებს ადამიანს მოვლენას, იმიტომ რომ საბოლოოში გახდები ისები დახე და არაფერი არ მიგაგ. აი ეს სახლიც აკადგას, ის აგარაკიც საქარი, ეს ავიც ლიმუზინი საქარი, მაგრამ შენ არ ისიც არაფერი აღარ არის უკვე და. არა და ის მე აი ის ასაც შენ სიხარული მოიფეს სულიერები, რომელიც არ არის ნივთიერი, ის შევჭა საბოლოო ჯამში და თუ გაკ კარგია, თუ არა გაკ მარტივილია. ხა, როგორია, ხო და მამო, ისიც მე აი ასაკი რო გემატება ხდები, რომ ფუჭია ის ყველაფერი, რის გამო შეიძლება ირგვლივ ყოფლები საერთოდ აივიწყია რაღაცა, ხო და აი
როგორია ხო არ ჯობია რომ მიხვდე იქამდე რაღაცნაირად და რავი ცი ღმერთმა აი ამასაც დიდი ის უნდა მამაო აი რაღაცნაირად ღვთისწყალობა უნდა ითხოვო რომ გონება გაგინათოს რომ რაღაცნაირად აჯობო ამ ყველაფერს ძალიან რთულია მამაო ხო ჩვენ რასაც ვამბობთ ესე ადვილად შეიძლება არ იყოს ხო მამაო რომ ძალიან რთული დასატევია და დასაძლევია იმდენი ის შემოგთავაზა ბოროტმა თუ შეიძლება რომ დაგლოცოთ და კიდე რას გვისურვებთ და აი ბოლო ერთი წუთი დარჩა და დაგებთ ხო მე თეორია ვახსენე პრაქტიკა ვახსენე ესე მეომარიც ესეა მთელი ცხოვრება სწავლობ თეორიულად მაგრამ რა შეძლო მან ომში გავა იქ უნდა აჩვენოს როცა მოვა განსაცდელი თუ რამე გისწავლია სერიოზულად აი ქაჩვენეთ იმ წუთში აჩვენეთ მოთმინება იმ წუთში აჩვენეთ პატიება იმ წუთში აჩვენეთ სიყვარული თორე ეხა ეხა გაბრაზდები თავზე დაამხო და აი მერე ვაპატიებ ეგრეა იმ წუთში იყავი მზადამისად იმიტომ რომ ყოველი ესეთ შემთხვევა არის თქვენთვის ბრძოლის ასპარეზი ან გმირი ხართ ან დამარცხებული ხართ ხო ახ მერთვე დალოცოს ჩვენი ქვეყანა მთელი სამყარო დალოცოს უფალმა ყველა ხა სულთმობენობისგან მივდივარ კიდემ და წინასწარ მიულოცოთ თქვენს მრევს ასე ვიტყოდები თქვენ ტელემაყურებს რადიო მსმენელებს ის ლამაზი საოცარ დასასწაული ეკლესიის დაფუძნებისა სულთმობენობისა მერთვე დალოცოს მთელი საქართველოს შვიდობა მიცეს და მინდა რომ აი დღევანდელი გამარჯვებითაც გაიხაროს ქართველ ადამიანო იმიტომ რომ ეს მოტივაციის ძალიან მძლავრი წყაროა ჩვენ გვჭირდება რომ დავიჯეროთ საკუთარ თავის თავში დავიჯეროთ ჩვენი ქართველობის ინტელექტუალური შესაძლებლობები და სულიერი შესაძლებლობები. ძალიან დიდი მადლობა და ბედნიერებას გისურვებთ მამაო და ყველაფერ კარგს გისურვებთ. მე გახლავთ გიორგი დარასელი, მამა დავითი გახლავთ ჩემი სტუმარი ლონდარიძე. ხვალ დაგიბრუნებით აუცილებლად საღამოს 8-ის ნახევრისათვის. კვირას კიდე საღამოს განმეორდება ეს ორივე გადაცემა. ერთად ხვალ მამა ლუკა სუპატაშვილი გეყოლება, გეხვეწებით. არ გაიმედოთ ერთმანეთი, დაინდეთ და აუცილებლად პატიმრების შეწყალებას მიაქციეთ. ყურადღება ძალიან გთხოვთ რა. სადაც არ უნდა მიმართოთ თქვენი ყურადღება ეს ადამიანები გაგახსენდეთ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი სახლში ელოდება და აი ეს გაითვალისწინეთ, რომ ვიღაცების გულის გახარებით იმ ბავშვების თუ მეუღლეების და მშობლების თქვენს გაიხარებ და საქართველო რა ყველა მატჩის მოგებაზე და ყველაფერზე მეტი აი ამ ადამიანების ყურადღება არის, იცოდეთ და გამახვილეთ ყურადღება, იმიტომ რომ ძალიან გადაგიცდათ ვიცი და ელოდებიან პატიმრები ძალიან და გულს ნუ დაწყვიტავთ რა. კარგად ზანდებოდეთ დროებით.